აი ხა წარმოუდგენლად ჟღერს, აი ხა მეც კი მიკვირს რომ როგორ ვაკეთებდით მაშინ ამას, უკვე საშიში იყო მოგზაურობა კავკასიაში, ჩრდილო კავკასიის ყველა დედაქალაქში ჩავედით და დაველაპარაკეთ იქაურ ინტელიგენციას და სამეცნიერო-კვლევით ინსტიტუტებს და ასე შემდეგ, აი მაიკოპიდან დაწყებული ჩერკესკი, ნალჩიკი, გროზნი, მახაჩკალა და ასე შემდეგ. ზოგან მე ბაქო და ერევანი თავისთავად. და საოცარი გამოხმაურება იყო, მაგრამ უკვე გართულებული იყო სიტუაცია იმ თვალსაზრისით ამონა, რომ ჯერ ერთი ეს აფხაზებსა და საქართველოს შორის უკვე დაძაბული იყო სიტუაცია, ხო, ურთიერთობა ასევე ოსებთან. მაგრამ გარდა ამისა, ქართული პრესა იყო ძალიან დესტრუქციული და სისტემატურად ლანძღავდნენ ჩრდილოკავკასიის ხალხებს. არ ვიცი, ესეთი სიგიჟეები ჩვენ მოგვდგამს. ვერაფრით ამას წინ ვერ აღუდეკით მაშინ, იმიტომ რომ ჩვენ სიტუაციას ვფლობდით, რადგან ჩრდილოკავკასიასთან ისედაც მთარგმნელობითი კოლეგიიდან ჰქონდა სამეცნიერო კავშირები. და რომ ეს დამღუპელი იყო, საერთოდ მეზობელი ხალხების ლანძღვა, ეს ძალიან საშიშია. მე ამას იყენებენ, ამას დესტრუქციულ ძალები და რომ ჩავედი ჩრდილოკავკასიაში, სადაც კი მივედით, აი ჩვენი პრესა, სადაც ილანძღება ჩეჩნები, აფხაზები, გამოცხადებულები, აი ამ ველურებად, ჩვენს მტრებად, ისლამური ალყა ვიწროვდება, მალე დაგვახრჩობს და რაღაც ესეთები, რუსულად თარგმნილი დაგხვდა ყველგან გავრცელებული მთელ ჩრდილოკავკასიაში. და ჩვენ გვიწევდა ახსთან განმარტება და მერე ბოდიშები, რომ ეს არ არის ყოლას პოზიცია, ჩვენ ამას არ ვეთანხმებით, მაგრამ აი ასე ქართული უგუნურობა უკვე მაშინვე ასე ტეხტა ხიდებს და აფუჭებდა საქმეს. თუმცა მე კარგად მახსოვს, ახლა აღარ მახსოვს რომელი წელი იყო, რო არ მოგატყუოთ, თითქმის ყველა, მე მგონი პირველი ომი ჯერ კიდევ არ იყო ჩეჩნეთში დაწყებული, როდესაც თითქმის ყველა ჩრდილოკავკასიის რესპუბლიკის წარმომადგენელი კავკასიურ სახლში იყო, დიდი კონგრესი იყო და ამდენი სხვადასხვა ეროვნების ადამიანები ერთად არაჩვეულებრივად კეთილგანწყობილები იყვნენ და მასპინძლობას თქვენ უწევდით და მე მახსოვს მე რაღაც საღამოს იყო ბანკეტი თუ რაღაც უბრალოდ ჩეჩნურ მუსიკაზე როგორ ყველა აი რაღაცა არ ვიცი არწივებივით როგორ ეს არის როგორ ჩანს აი ეს კავკასიური ჩვენს სისხლში მიუხედავად აი მედიის ლანძღვისა რაღაცა არის ჩვენში კავკასიური რომელიც მაინც გვაერთიანებს იმიტომ რომ არაჩვეულებრივი ატმოსფერო იყო და ყველა მიუხედავად იმისა ვინ რომელი ეროვნების იყო იმ მუსიკაზე ცეკვავდა და იყო ძალიან ლამაზი საყურებელი ცხოვრებაში რომ არ უცეკვიათ ისეთი ადამიანებიც კი ეგ პირველი კონფერენცია ჩვენ აი ესეთი საერთო კავკასიური სამდღიანი კონგრესი პირველ 90 წელს მოვიწვიეთ ივნისის თვეში ეს ჩატარდა უნივერსიტეტის პირველ კორპუსში და ყველა კავკასიელი ხალხის წარმომადგენლები იყვნენ ჩამოსული მიუხედავად იმისა რომ საქართველოსში უკვე აი ამ ნაციონალიზმმა ბევრი რამე გააფუჭა აი მაგალითად მოაწყო ლეკების სოფლების პიკეტირება იცით თქვენ ვინც ჩაიდინა ეს საგმირო საქმე რის გამოც მთელი დაღესტანი გადაგვკიდა და მაშინ დაღესტანსა და საქართველოს შორის იყო ძალიან კარგი ურთიერთობა და ეს იცოდა ასე ვთქვათ ვინც ყველაფერი იცის იმან ესეც იცოდა რომ ძალიან პროკართული განწყობილება იყო მიუხედავად ამისა 22-კაციანი დელეგაცია იყო დაღესტნიდან ჩამოსული და ეხლა ეს რო შევაჯამოთ აი ეს საერთო კავკასიური მოძრაობა რომელიც იყო ეკოლოგიური და კულტურული აქცენტებით და შინაარსით დატვირთული ისე სწრაფად მოედო კავკასიას ისე სწრაფად რომ ყველგან გვეუბნებოდნენ სად იყავით ამდენი ხანიო საქართველოს ველოდებოდით ყველგანო თქვენ ხმასო ამდენი ხანი სად იყავითო და ამ კონფერენციის შედეგი იყო საერთო კავკასიური ეკოლოგიური საბჭოს შექმნა რომლის თავმჯდომარედაც ავირჩიეთ მაშინ ცნობილი ჩეჩენი ეკოლოგი და ძალიან კარგი ექსპერტი დამოუკიდებელი რამზან გოიტემიროვი, რომელიც ახალ ტოლვილია, რა თქმა უნდა, აზერბაიჯანშია გადახვეწილი, აქაც არ დაედგომობა და ესეთი პირობები შეუკვნეს. ხო და შემდეგ უკვე შეწყდა ეს მოძრაობა 91 წლის ბოლოსთვის ვეღარ გავა 91 წელს ვეღარ გავაგრძელეთ, იმიტომ რომ არ ჩვენი მაშინდელი ხელისუფლება უწყობდა ხელს და მას აცხადებდა მოსკოვის იდეათ, რატო არ ვიცი. მეორე მხრივ აფხაზური ძალები ეწინააღმდეგებოდნენ აი ამ გამაერთიანებელ მოძრაობას ძალიან და მერე შეიქმნა კიდევ ეს მთიელ ხალხთა ასამბლეა, შემდეგში კონფედერაცია, რომელიც დაუპირისპირდა აი ამ ჩვენს მოძრაობას. ნაირა, ჩვენ საუბარს ცოტა ხანში გავაგზავნოთ რეკლამის დროა ჩვენს ეთერში.
ჩვენ დააბრუნდით ეთერში თქვენ უყურებთ გადაცემას ჩვენ მე თამარ ჩიქოვანი ვარ ქალბატონი ნაირა გელაშვილია ჩემი სტუმარი. კავკასიური სახლი რომლის მოღვაწეობა და სფეროები სადაც თქვენ მუშაობთ არის უზარმაზარი. უბრალოდ რომ არ დავიწყებოდა ამოვიწერე. სახალხო უნივერსიტეტი, საუბრები კავკასიაზე, შაბათკვირის მრავალეროვანი სკოლა, საუბრები ლიტერატურაზე, ფილმები, გამოცემები, თქვენ აი კავკასკი აქცენტირებთ მოტანილი. იმდენი წიგნი რაც თქვენთან ითარგმნა და გამოიცა კავკასიურმა სახლმა, იქნება ეს თქვათ ჩრდილოკავკასიელთა ნაწარმოებები ქართულად თუ ქართული მწერლების ნაწარმოებები სხვა ენებზე, მე უბრალოდ ვერც ერთი გამომცემლობა საბჭოთა პერიოდშიც კი დიდად ვერ დაიკვეხნიდა ამას. დღეს არის ინტერესი, იმიტომ რომ მე ვიცი რომ თქვენთან დაუშვოთ იგივე ახალგაზრდები დადიან და ჩრდილოკავკასიურ ენებს სწავლობენ. ანუ ეს იდეა, რომელიც იმ სიტუაციაში რაც დღეს გვაქვს, როცა ინგრევა მართლაც მთელი კავკასია, მაინც ცოცხალია და მაინც ყავს მიმდევრები? თქვენ წარმოიდგინეთ, კი და თამუნა, ჩვენი ქართულ აფხაზური ომი რომ მიდიოდა, მაშინ თქვი მე რომ მოდი აფხაზური ენის შემსწავლელი კურსები გავხსნათ მეთქი და ისეთ საშიში დიათ ჟღერდა მაშინ, იმიტომ რომ ხოცით ასეთ დროს მართლა საშიშია, ხალხში დიდი გამწარებაა და ეს შეიძლება აღიქვან ძალიან გამაღიზიანებელ ფაქტორად. და ვინ მოვაო ახლა აფხაზური ენის შესასწავლად, ვინ მოვა ასე ქვეყანა იქცევა და ამის ამომწყვიტოთ ერთმანეთი. თქვენ წარმოიდგინეთ, იმდენი მოვიდა რომ ვეღარ აუვედით და ჩვენ ანიც გარდაცვლილი სამწუხაროდ და საუბედუროთ არჩეულებრივი ადამიანი ქალბატონი ანაწვინარია, რომელიც იყო აფხაზური მიმართულების კოორდინატორი ჩვენთან და უშუალო კავშირი ჰქონდა აფხაზეთთან თავის ნათესავების წყალობით და ასე შემდეგ. არჩეულებრივი აფხაზური იცოდა, როგორც აფხაზეთშიც იშვიათად იციან. ვეღარ აუვიდა, იმდენი მოვიდა და სულ ქართველები. და მათ შორის იყო ძალიან ბევრი ლტოლვილი. რომ აი ენა რო გწოდნო და ეგებ არ მოგხსლოდა ეს ამბავიო რაღაც აი დამად. არ იცის არავინ ხალხის ფსიქიკა, ადამიანის სული ისეა მოწყობილი რომ ეს არაირეკლება მედიაში, რომელიც მას მთლიანად ამახინჯებს და ამიწებს და ძალიან ასე ვთქვათ დესტრუქციული იმპულსებით აღავსებს. სინამდვილეში ადამიანში არის ეს ღიაობა, ეს გახსნილობა, უნდა მეგობრობა, უნდა ეს ხიდები. აბა ვის უნდა ნორმალურ სახლა რომ იყოს მისა და სიძულვილის მდგომარეობაში გაატაროს ეს ხანმოკლე სიცოცხლე, რომელიც ჩვენ გვაქვს მოცემული ამ დედამიწაზე, ხო? ხო, ნორმალურ ადამიანს უნდა რომ მეგობრობაში, სიყვარულში, კარგ ურთიერთობებში გაატაროს, ხო? და ეს რესურსებიც არის. რესურსები მან იცის, რისი გაცემა შეუძლია. თავის სტუმართმოყვარეობით, თავის იუმორით, თავის იმით საოცარი არის ეს რესურსები, რომელიც აბსოლუტურად გამოყენებული არ იქნა. კავკასიელი ხალხების მსგავსება იცი განსხვავებულობა მაშინვე გეცემა რელიგიური და უშუა სხვადასხვა ასე მსგავსება არის ღრმა და სიღრმეშია ეს მსგავსება და ნუ თუ არ ხა ტრადიციული ცეკვები და ჩასაცმას თუ არ რაღაც აი ძალიან ღრმა არის მინდა გითხრათ ეს ერთიანობა და მიკუთვნებულობის განცდა. ეხა ყოველას ერთნაირი არ აქვს ჩვენ ხალხებს შორის. მე ვიტყოდი რომ არ აქვს ეს განცდა ძლიერი სომხებს მაგალითად, მაგრამ ქართველებს ჩრდილოკავკასიასთან მეტი ერთიანობა აქვს, მეტი ნათესაობის განცდა აქვს და ტრადიციულადაც ეს ასე იყო. ისევე როგორც რაღაც არის მთელი რიგი აი ხალხური ურთიერთობის ინსტიტუტები და ჩვევები, რომლებიც ძალიან არეგულირებდნენ ცხოვრებას. ძალიან რთული რეგიონია, ძალიან ფეთქებადი. მთები საერთოდ ამბობენ ასე ამის ცოდნენი, ძალიან დიდი ენერგეტიკის გამომცემია და ეს მთიელ ხალხებს ძალიან დიდი ენერგია აქვს, რომელიც ვერ პოულობს თავის წორ სადინარს და ამ შემთხვევაში ანგრევს ყველაფერს. და ამიტომ ამას ძალიან ფაქიზი მართვა უნდა ასეთ რეგიონებს, სადაც ასეთი ტემპერამენტია. ჩეჩნების ცეკვა რო ნახოთ თქვენ, უბრალოდ შეგეშინდებათ. აი საწაიღონ ენერგია არიციან, შემაშინებელია ეს ცეკვები ხშირად. და დამუხტულია ძალიან. და ამას უზარმაზარი თამუნა, უამრავი ადამიანის უზარმაზარი შრომა იყო ჩადებული, რომ ჩვენ ეს კავშირები ჩრდილოკავკასიასთან და იგივე აზერბაიჯანთან, სომხეთთან, აი ამ საყოველთაო მტრობისა და დაპირისპირების პირობებში გადაგვერჩინა. და შეგვენარჩუნებინა. მე რო უკან მიხედები, აი ხშირად თუ თქვიათ კიდეც, რომ როგორ მოაღწიეთ საერთოდ აქამდე. აი მე გეტყვით რა ძალები გვიპირისპირებდებოდნენ ჩვენ მაშინ და დღესაც როგორ გრძელდება ეს დაპირისპირება კავკასიურ სახლთან, მისი მოსპობის მიზნით სხვა არბე. აი აიდი მამედოვი რომ თქვი მე. შემდეგში მოხდა ისე რომ ეს პიროვნება გახდა აზერბაიჯანის პარლამენტის წევრი. და
ნაციონალური ერთაშორის კომისიის თავმჯდომარე. ისეთი მაღალი რეიტინგი ჰქონდა, რომ ყველა მიცოდა, რომ შემდეგი არჩევნების დროს მას შეეძლო პრეზიდენტი გამხდარიყო. ამავე დროს ჩვენსა და